თავის მასშტაბიდან გამომდინარე ლაგოდეხის წყალის რეაბილიტაციის პროექტი მართლა უნიკალური არის და მრავალი წლის მოთხოვნა არის. ასევე მოგეხსენებათ ვაშლოვანის ეს ქუჩა არის ძირითადი ტურისტული მაგისტრალი დასული ტერიტორიების მისასვლელად და ბუნებრივი უფრო მეტი კომფორტი იქნება როგორც ტურისტებისთვის, ასევე ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის. ამ გადაწყვეტილების შედეგად მოსახლეობას არ შეუფერხდება წყლის მიწოდება და მოხდება აი ამ მთავარი ქუჩის რეაბილიტაცია, რაც აუცილებელი არის პირველ რიგში მოსახლეობისათვის და რა თქმა უნდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ვიზიტორებისათვის, რომლებიც მოდიან ლაგოდეხის ნაკრძალის სანახავად.